ზაკაბელისა და მონტაჟ ჯორჯიას პარტნიორობა კვლავ გრძელდება. დღეს ჩვენს კიდევ ერთ წარმატებულ კოლაბორაციაზე გვინდა გესაუბროთ. სასტუმრო ბოდბე, რომელიც კახეთის შუაგულში, სიღნაღში მდებარეობს, 132 ნომერსა და სხვადასხვა დანიშნულების სივრცეებს მოიცავს. სასტუმროს საპროექტო ფართობი 14 000 კვადრატულ მეტრს მოიცავს, სადაც ელექტროფიკაცია სრულად საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად წარმოებული საკაბელის პროდუქციით განვახორციელეთ. დამატებითი უსაფრთხოებისთვის პროექტში როგორც ძალოვანი და სამონტაჟო, ასევე ჰალოგენისგან თავისუფალი და ცეცხლმდეგი კაბელები გამოვიყენეთ. ხოლო შიდა სივრცეები ფრანგული ბრენდის Schneider Electric-ის ელექტროფურნიტურით აღვჭურვეთ. ენერგოეფექტურობის უზრუნველსაყოფად პროექტის ფარგლებში BMS სისტემა დავნერგეთ, რამაც შესაძლებელი გახადა შენობის ავტომატურად მართვა და სხვადასხვა საინჟინრო სისტემების კონტროლი, როგორიცაა ელექტროფარები და გენერატორები, განათება, უსაფრთხოების მექანიზმები და სხვა. პროექტში გამოყენებული თანამედროვე გადაწყვეტები და საერთაშორისო ხარისხის პროდუქცია დამსვენებლების კომფორტსა და სასტუმროს უსაფრთხო ფუნქციონირებას უზრუნველყოფს.